PMG. Ამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში და როგორც დააკვირდით, წიგნის დროა ახლა ჩვენთან დილით საქმიანებისათვის და რა თქმა უნდა დათგორგილაძე და ნინია მაჭერაშვილი გვერდებიან. მოგესალმებით მეგობრებო და კითხვით ეთერს. მოგესალმებით ანა, მოგესალმებით გიორგი. დღეს სკოლის მოსწავლეებისთვის განსაკუთრებით საციხარულო სტუმარი ყავს ალექსანდრე ლორთქიფანიძე. წერალთან ერთად ცნობილი ტელეწამყვანია, რომელიც ახალგაზრდულ შემეცნებით გადაცემას წიგნების თაროს უძღვება. ალექსანდრე ლორთქიფანიძე გამოცდილ ქართულ მკითხველს ჯერ კიდევ პოეტური გაერთიანება ვარდისფერი ავტობუსიდან ემახსოვრება, როცა ის დაჯგუფების სხვა წევრებთან ერთად საინტერესო ლიტერატურულ პერფორმანსებს აწყობდა. ეს დაახლოებით 10 და მეტი წლის წინ ხდებოდა და მისი ფსევდონიმი ხვიარა გახლდათ. სულ ათიოდე დღის წინ ალექსანდრეს ახალი კრებული პირველად შეხვდა თავის მკითხველს, მოწითალო და მოშავო. სწორედ ასე ქვია მის ახალ წიგნს, რომელსაც ბევრ ლიტერატურულ პრემიასა და წარმატებას უსურვებს. მოწითალო და მოშავო სამ თემატურ ნაწილად იყოფა. მოწითალო პოემაა პროზაული ჩანართებით და აღწერს პოეტის ამაღელვებელ საინტერესო შთაბეჭდილებებით სავსე მოგზაურობას იტალიაში. პოემაში ერთმანეთს ერწყმის ძველი იტალია, რომის მემკვიდრეობით, რომელსაც თანამედროვე ევროპული ცივილიზაცია დაშენდა და თანამედროვე ბრენდებითა და ტურისტებით სავსე ქალაქები. ორივე იტალიის ქუჩებში იტალიის დიდებულ გმირებთან ერთად გამუდმებით ხვდებით განსხვავებული ეპოქებიდან და სივრცებიდან მოსულ ადამიანებს, მათ შორის ეგნატე ნინოსელს, რომელიც ერთი შეხედვით თითქოს არაფერ შუაშია, მაგრამ სინამდვილეში ამ ნაწარმოებისთვის უდიდესი მნიშვნელობა აქვს. და მხოლოდ ერთი ლექსია და ერთგვარი ამოვარდნა მთლიანი კრებულიდან. განსხვავებული ლირეული ხასიათით ის ცალკე დგას. მოშავო ლექსების კრებულია, რომელიც ქართული რეალობის და ავტორის პირადი განცდების ასახვას წარმოადგენს. ყოველ ლექსს აქვს ერთი საერთო ნიშანი, გულწრფელობა, რომლითაც ავტორი ყვება ხან საკუთარ, ხან სახელოვან ადამიანთა და ხან უბრალოდ მოკვდავთა სულის შემძრელ ამბებს. ალექსანდრე დღეს ჩვენი სტუმარია. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის და დავიწყებ ყველაზე მარტივი კითხვით ალბათ, რომელსაც ძალიან ბევრი გისვამს ირგვლივ და შენც ხვდები ალბათ ამ კითხვას, რა კავშირი აქვს მოწითალოსა და მოშავო სტენდალთან? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ამას ვერ ავწდები, იმიტომ რომ ეს ერთგვარი ალუზია არის, რა თქმა უნდა, წითელსა და შავზე. თვითონ სტენდალმა როცა დაარქვა ამ წიგს წითელი და შავი, შემდეგ ესე გაშიფრეს, ასე ვთქვათ, კრიტიკოსებმა, რომ წითელი ეს იყო გმირის, ანუ ამ შემთხვევაში ჟულიან სორელის სასულიერო კარიერა და სასულიერო გზა, ასე ვთქვათ, და მოღვაწეობა, ხოლო შავი იყო მისი საერო გზა, რომელიც შავადვე სრულდება ბოლოს, ასე ვთქვათ, ხო? აი ეს კონტრასტი წითელისა და შავის, თვითონ ამ ფერების, არა თეთრისა და შავის, როგორც ავისა და როგორც კარგისა და ავის, ვთქვათ, არამედ წითელისა და შავის, როგორც რაღაცა სულიერი მისწრაფებისა და მეორე მხრივ რაღაცა ხორციელი მისწრაფებისა, ხო? და შესაბამისად ესეც სწორად გაყავს. ეს არის მოწითალო და მოშავოს ალუზირება, ვთქვათ, ამ ნაწარმოებზე, თუმცა აქ მნიშვნელოვანია აი ეს ზუსტად ეს თავსართი მო, იმიტომ რომ თანამედროვე სამყარო ერთგვარად ზედაპირულია, ამ სიღრმეში არ ჩადის, არის რაღაცნაირად ეს თვითონ პოსტმოდერნისტული მიდგომაც ესეთია, რაღაც ცოტა ზედაპირზე ტივტივებს და მით უმეტეს საქართველოში ასე მგონია, რომ ძალიან ბევრი რამის აღქმა ესეთია, მო რაღაცო, მო ევროპელო, მო აზიატო, ყველაფერში მო არის. შეიძლება ხალხს დრო აღარ რჩება იმდენი, რომ ყველაფერში სიღრმეში ჩავიდეს და ნუ ეს. მაგრამ რამდენიმე სპეციალისტს მე ველაპარაკე შენს წიგნზე და ისინი ამბობენ, რომ შენ სიღრმეებში ცდილობ, რომ ჩახვიდე. ანუ თუ საზოგადოება ზედაპირულია, წიგნზე ამას ვერ ვიტყვით. კი ბატონო. ეს წიგნი და მისი პირველი ნაწილი არის იტალიაში მოგზაურობის შესახებ და მე ვიცი, რომ ეს საკუთარი განცდებიდან გამომდინარეობს ეს ყველაფერი. სად დარჩა აქ ადგილი ეგნატე ნინოშვილისთვის? რატომ დასეირნობს ის იტალიაში? ეგნატე ნინოშვილი არის ჩემთვის მეოცნებე ქართველი კაცის სიმბოლო, რომელიც ცდილობს გახდეს ევროპის წევრი. ცდილობს იმოგზაუროს იტალიაში პირობითად, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მთელი თავისი ისტორია და ბოლომდე ვერ ერევა იმ ზუსტად აი იმ რომაული კულტურის
ნაშთებს, რომელიც დღეს იქცა თანამედროვე ევროპად, რაც ნინიამ აღნიშნა შესავალ სიტყვაში და ბოლომდე მაინც რაღაცნაირ თავისი კონტრასტი შეაქვს მოკლედ ამ ყველაფერში. ზუსტად აი მოწითალო და მოშავოშიც აი ამ კონტრასტების დაპირისპირება. მოწითალო ერთის მხრივ არის ევროპა, ჩვენი თვალით დანახული, რომელიც ასევე ზედაპირულია ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ რაღაცა ორ რადიკალურ მხარეს შორის ვიჭრებით ხოლმე, ხო, ან რაღაცა ან გარყვნილი და საშინელია ევროპა, ან კიდე რაღაცა საოცნებო მიწა იქ ჩავალ და გავმდიდრდები არის ხოლმე. აი მოშავო, ჩვენი მოშავო რეალობიდან მოკლედ ეს მოწითალო ესე უცნაურად მოჩანს. ეგანაც ნინოშვილი ამ ნაწარმოებში მთლიანად, იმიტომ რომ ეს ერთგვარი პოეტური რომანია ალბათ მოწითალო და მოშავო, იმიტომ რომ ერთიანი სიუჟეტური ხაზი აქვს, აქვს მთავარი პერსონაჟები და რაღაცა ხაზები იკვეთებიან და ვითარდებიან. და ეგნატ ნინოშვილი არის ერთ-ერთი მთავარი გმირი, რომელიც დახეტიალობს როგორც ევროპაში, ისე საქართველოში. სანდრო, გამოცემულა ციგნები ბათუმში გამოსცემ შენი ციგნი. საჩეულია მკითხველს მისი შეძენა და მე კიდე ერთი კითხვა მინდა დაკისო ამასთან ერთად. განსაკუთრებით უყვარს ხალხს შენ პრეზენტაციებზე სიარული, შენი ციგნების პრეზენტაციებზე სიარული ყოველთვის სავსეა ხოლმე დარბაზი და რა გეგმით ხართ? მე როგორც ვთვისი ჯერ არ ყოფილა ციგნის პრეზენტაცია, სად გეგმავთ, როგორ უნდა მოვიდეს ჩვენი მაყურებელი და ინტერესები შემთხვევაში და როგორი იქნება ეს პრეზენტაცია, ანუ პოემის, იმდანაც საინტერესოა თვითონ ამ ციგნის სტრუქტურა, რომ ხომ არ გეგმავ რაიმე განსხვავებული ტიპის ხასიათის პრეზენტაცია გაუკეთა. რა თქმა უნდა, ზოგადად არ გამოვირჩევი ხშირად რაღაც პოეზიის აღმოვების და ესეთი ღონისძიებების გამართვით, თუმცა თუ აკეთებ ხოლმე ვცდილობ რაღარა, რაღაცა აზრი კონდეს და უბრალოდ არ ვიკითხო ტექსტები. მხოლოდ ციგნის ფესტივალზე შედგა ჯერჯერობით საფესტივალო წარდგენა და უახლოეს მომავალში გეგმავ პრეზენტაციას ალბათ დაახლოებით ერთ ორ კვირაში მაქსიმუმ. სანამ ხალხი წავა, სანამ გაიკრიფება მოსახლეობა დედაქალაქიდან, კი აუცილებლად ექნება ამას განსხვავებული ფორმა, რა ფორმაც თქვათ, თვითონ მოწითალო და მოშავოს კონცეფციას პასუხობს. ადგილი დაახლოებით შერჩეული მაქვს, უბრალოდ დადასტურებას ველოდები და ამიტომ ჯერ არ ვიტყვი, მაგრამ თუ ჩემი შერჩეული ადგილი გამოვიდა, ეს თავის მხრივ ცალკე კონცეფცია იქნება კიდევ, იმიტომ რომ ერთი ძალიან საინტერესო ადგილი აღდგა თბილისში თითქმის საუკუნის შემდეგ. ჩვენ აუცილებლად გამოვაცხადებთ ჩვენ გადაცემაში, როცა ჩვენ საბოლოო დასტურს მიიღებთ, თუ სად იქნება შენი ციგნის პრეზენტაცია. მოდი ცოტა შორიდან შევხედოთ, ან შენი პოეზიიდან გადავიდეთ ზოგადად პოეზიაზე. და მაინტერესებს ესეთი რაღაც შენგან. როგორ ფიქრობ, თანამედროვე სამყაროში რამდენად რჩება ადგილი პოეზიისთვის? იმიტომ რომ ის ძალას ნაკლებად ალბათ, მაგრამ პოპულარობას ყოველ შემთხვევაში დღითი დღე კარგავს. კი, აბსოლუტურად კარგავს, მით უფრო რაც მეტად მრავალფეროვნდება გამოხატვის ფორმები ხელოვნებაში, იგივე ტექნოლოგიურ პროგრესთან ერთად, თქვათ, იქვე იკარგება პოეზიის როლი. ამიტომ მე მგონია, რომ პოეზიამ რაღაც ახალი კალაპოტი უნდა იპოვოს, იმიტომ რომ პოეზია მაინც ყველაზე ინტიმური ტიპია ლიტერატურის ფორმა. ყველაზე უფრო ახლოს შეიძლება მივიდეს ადამიანთან და ადამიანებს შორის საურთიერთო ენად, ყველაზე მეტად გამოდგეს, როდესაც საქმე ეხება ემოციური კავშირების გაბმას. ამიტომ მე მგონია, რომ მას აქვს ადგილი და ყოველთვის ექნება უბრალოდ აი ამ ფორმით, უბრალოდ რაღაც ვთქვათ, პოეზიის საღამოების, სალონური საღამოების, რაღაც თუნდაც არ ვიცი, უფრაზე ლექსების კითხვის თუ სხვა ფორმით, პოეზია მკვდარია დღესდღეობით და მოდი ცოტა სხვა ჭრილში თუ შეიძლება რომელიც რაღაც ჩაგერთოთ ამ დისკუსიაში. მეორე მხრივ, თანამედროვე ტექნოლოგიების და თუნდაც ინტერნეტის ასეთი თავისებურების და სწრაფად გავრცელების გამო იგივე პოეტებს უფრო დიდი შანსი აქვთ იყვნენ პოპულარული, იმიტომ რომ მათი ლექსები უფრო მარტივად ვრცელდება ესე თითო-თითოდ ამოგლეჯილად ინტერნეტში და მე ვიცი რაღაცა ძალიან ბევრი ინფორმაცია, რომ პოეტებისთვის ძალიან კარგი საშუალებაა ეს, თუნდაც აუდიო ლექსები, თუნდაც ის, რომ პოემას ესე ყველა ვერ წაიკითხავს ინტერნეტში და დებულს და პატარ-პატარა ლექსებს კითხულობს ხო? ცხადია, პოეტებს შეიძლება აქვთ ამ პოპულარობის საშუალება, მაგრამ ამდენად აქვთ საშუალება მათ ტექსტებს რო იყვნენ პოპულარულები? მე მგონია, რომ გამოხატვის ფორმის თვალსაზრისით რაღაცა სიახლე უნდა მოძებნოს პოეზიამ აუცილებლად, თუნდაც დაუმეგობრდეს ხელოვნების სხვა ჟანრებს. ნუ ეს არახალია პრინციპში ახლა, რასაც მე ვამბობ ხო, იმიტომ რომ ეს კომპლექსი ხელოვნებაც არსებობს, მაგრამ თვითონ პოეზიის სიკვდილის არჯერა, იმიტომ რომ ეს ძალიან
მნიშვნელოვანი რაღაცა ემოციური ფორმა არის ხელოვნების, მაგრამ პოეზიის ამ ფორმით თავის გატანის შესაძლოა ძალიან რთული, თუ რასაკვირველია, ძალიან რთულია. სანდრო, მე შენი წიგნის ყდის დიზაინერთან, ბექა ბერიკაშვილთან, მქონდა საუბარი წიგნზე, როცა წავიკითხეთ ერთმანეთს გაუცვალეთ იდეები და ჩავთვალეთ, რომ ეს არ არის მარტივად წასაკითხი წიგნი. გულისხმობ იმას, რომ თუ გინდა, რომ კარგად შეიგრძნო ეს წიგნი და ბოლომდე გაიგო რა ზია, ღრმა ერუდიცია ასე თუ ისე გჭირდებოდა მოვლენების აღქმა. ვისთვის არის შენი წიგნი? პატარებისთვის, დიდებისთვის, თინეიჯერი მკითხველისთვის თუ ვისთვის? ბავშვებისთვის არ არის ეს წიგნი. იმას არ გულისხმობს, რომ თქვა რაღაცა შინაარსობრივად პლუს თვრამეტი, აბსოლუტურად არა, უფრო მეტად ეს წიგნი სოციალურ პრობლემებს ეხება და ალბათ რაღაცა პიროვნულ ტკივილებს ეხება, ვიდრე თქვა რაღაცა უფრო რამე ეპატაჟორს. თუმცა ბავშვებისთვის მაინც არ არის, იმიტომ რომ შეიძლება ნაკლებად აღსაქმელი იყოს მათთვის. ეს წიგნი იმ ადამიანებისთვის არის, ვინც თვლიან, რომ რაღაც უნდა შეცვალონ, ანუ ახალგაზრდებისთვის ძირითადად, და იმ ადამიანებისთვის, ვინც თვლიან, რომ რაღაც უნდა გაანალიზონ და რაღაც უნდა შეაფასონ სწორად, ანუ დიდებისთვის თუნდაც. ერუდიციას რაც შეეხება, კი, აქ ბექა მეხუმრებოდა ხოლმე, რომ თან გუგლავდი და თან ისე ვითხოვდი დენი სახელი და გვარია ნახსენები, თუმცა საერთო კონტექსტში იმდენად რამდენადაც მე ვცადე, რომ სიუჟეტურად საინტერესო წასაკითხი გამხდარიყო ეს წიგნი, ანუ პოეზიას ხშირად ეს ახასიათებს ხოლმე, რომ ცოტა რთულად წასაკითხია ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცა არ აქვს ის ელემენტები, რაც აქვს რომანს თუნდაც, ხო, სასპენზიდან დაწყებული, დრამატურგიით გაგრძელებული და ასე შემდეგ. ამ წიგში მე ვცადე, რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო და ეს ყველაფერი მოქცეულიყო პოეტურ ფორმებში, მithumetes პროზაული ჩანართებიც არის მრავლად. ამიტომ მე მგონია, რომ საერთო კონტექსტში ეს სახელები და გვარები უფრო მეორე ხარისხოვანია, უფრო მნიშვნელოვანია კმედები და პროცესები, რაც და ჩვენს მაყურებელს ვეთქვი, რომ შენი წიგნი მოწითალო და მოშავო ეძღვნება დედაშენს, რომელიც ანგელოზი და ანას, რომელიც გიყვარს. დედას და მეუღლეს მიუძღვენი. ეს ვენერი მიძღვნა. ახლა საც ყველაზე დიდი მიძღვის ზოგადად ჩემ ცხოვრებაში არის ამ წიგნის. რა ძალიან საინტერესო რაღაც ახსენე პროზაული ჩანართებიც არისო და მე მგონი აუცილებლად უნდა შევეხოთ ქართულ ლიტერატურაში თანამედროვე ტენდენციას, პოეტების მასობრივ მიგრაციას პროზაში. რომანსერ. კი. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ შენც ანუ შენ კითხველი ასევე გიცნობს როგორც პროზის ავტორს, მაგრამ უფრო მეტად მოდი ვაღიაროთ როგორც პოეტი, ისე ხარ ცნობილი. ხო არ ფიქრობ, რომ უფრო მეტ დროს დაუთმობ სამომავლოდ პროზას, რადგანაც თანამედროვე ბაზარი, ასე ვთქვათ, უკაცრავად ლიტერატურასთან ამის გამოყენებისთვის ესე კარნახობს პოეტებს ხაზე? არა, არ მგონია, სიმართლე გითხრა, იმიტომ რომ ცოტა შეიძლება რაღაც პათეტიური რაღაც თქვა, მაგრამ როდესაც რაღაც ლიტერატურული ტექსტი შექმნა მინდა და გარკვეული სათქმელი მაწუხებს ამისთვის, რაღაც თავისთავად ვპოულობ ხოლმე გამოხატვის ფორმას, იქნება ეს ლექსი, მოთხრობა, პიესა თუ არ ვიცი რამე კიდე სხვა. ამიტომ მე მგონია, რომ ის რომ ახლა ვცდილობ რომ რომანი დავწერო, არნიშნავს იმას, რომ ლექსს არ დავწერ რაღაც მომენტში. უბრალოდ ძალიან გავაიშვიათე ეს წერა, ეს შეიძლება აღვნიშნო, თუ ერთ დროს რაღაც ძალიან ბევრი ლექსებს წერდი, ეხლა წელიწად შეიძლება ორი ლექსი დავწერო, მაგრამ ეს ესე ჯობია. ასაკი. ასაკი ჩემო და დიდი მადლობა შეთანხმებისთვის. ძალიან წარმატებას. არამხოლოდ ვისაუბრებთ. შევხვდებით მომავალ პარასკევს, მანამდე აუცილებლად დაგიანონსებთ, როდის იქნება სანდრო ლორთქიფანიძის ახალი წიგნის პრეზენტაცია, აუცილებლად შეიძინეთ და წაიკითხეთ მოწითალო და მოშავო.